დაიცავი გარემო, ასე წოდება კონკურს, რომელშიც მონაწილე კონკურსანტების დაჯილდოება დღეს ასოციაცია ათინათში გაიმართა, როგორც პროექტის კოორდინატორმა მიშიკო როგავამ რადიო ათინათთან საუბარში თქვა, ღონისძიება ასოციაცია ათინათის, USAID-ის და UNICEF-ის ერთეულები პროექტის ფარგლებში ხორციელდება და მისი მიზანია გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლება. საზოგადოებაში ჩვენ მიშა როგავას და კონკურსის მონაწილის კომენტარები შეგვიძლია მოვისმინოთ პირდაპირ ეთერში. Გამოაყალიბეთ ეკოკლუბები, 10 ეკოკლუბი არსებობს ზულის მუნიციპალიტეტ 10 საჯარო სკოლაში და სწორედ ამ ეკოკლუბების ფარგლებში გამოცხადდა კონკურსი ერთი თვის განმავლობაში, რომლის სახელწოდება გახლდათ დაიცავი გარემო. კონკურსი იყო 3, ასე ვთქვათ, 3 სახეობის, ეს იყო ფოტო, ვიდეო და სლოგანების კონკურსი. გამოვლინდებიან დღეს გამარჯვებულები, რომელსაც გადაეცემათ ძალიან საინტერესო პრიზები, აიპოდები და სერტიფიკატები, სიგელები, რომელიც დააწესა ასოციაცია ათინათმა და ამ პროექტმა კონკრეტულად. ვიღებდი მონაწილეობას კონკურსში, დაიცავი გარემო, გამოვაგზავნე სლოგანი. სლოგანი იყო შემდეგი შინაარსის, დაიცავი გარემო, დაიცავი ბუნება, ნუაყავით ცნებას და მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ადამიანებისთვის გავითავისოთ თუ რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანებისთვის დავიცვათ გარემო, იმიტომ რომ გარემო და ზოგადად ბუნება არის ის ყველაფერი, რაც ადამიანს აძლევს ცხოვრების საშუალებას და გარემოს დაბინძურება ძალიან დიდი შეცდომაა ადამიანებისთვის. ამ დროისთვის არსებული სიახლეებით იეშვენი ამ გაგაცანით რადიო ათინათის საინფორმაციო სამსახური ხვალამდე დაგემშვიდობებათ ნახვამდის.